რუსთავში ქალაქის ისტორიული უბნების რესტავრაციის ფარგლებში რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციის მესამე ეტაპის ფარგლებში კორპუსების გამაგრება რეაბილიტაცია ერთდროულად ოთხ კორპუსში მიმდინარეობს. პროექტი ფასადების სრულ რესტავრაცია-რეაბილიტაციას, აივნების განახლებას, დეკორატიული განათების მოაჯირების და კარ-ფანჯრების მოწყობას ითვალისწინებს. რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია ძველი რუსთავის განახლების ფარგლებში ხორციელდება და მისი ძირითადი ნაწილი უკვე რესტავრირებულია. პროექტის ღირებულება 2 მილიონ ლარს აჭარბებს და ცენტრალური ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება. ვიმყოფებით რუსთაველის ქუჩაზე, სადაც რამდენიმე კორპუსის გამაგრება მიმდინარეობს და შემდეგ მოპირკეთდება უკვე და შეინარჩუნებს ავთენტურ სახეს, რაც ძველ რუსთავს ახასიათებს. ჩვენი გუნდისთვის მნიშვნელოვანია მათ შორის ახალ საპროექტო დოკუმენტაციაზე მუშაობა, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავაკმაყოფილოთ მოსახლეობის მოთხოვნები კორპუსების გამაგრება რეაბილიტაციის მიმართულებით. პროექტი ხორციელდება სრულად ფინანსდება სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტიდან, რომლის ღირებულებაც დაახლოებით 2 მილიონ ნახევარ ლარს შეადგენს. ისევე როგორც ცენტრალური ხელისუფლებისათვის, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვენი თანამოქალაქეების უსაფრთხო გარემოში ცხოვრება.